ახლა კი ჩვენს ეთერში ამერიკის ხმის სიუჟეტის დროა. საქართველოს ნაკრების 30 წლის ცენტრი გიორგი შერმადინი პირველი ქართველი კალათბურთელი გახდა, რომელმაც ფიბას თასი მოიგო. ჯილდო შერმადინისთვის მესამე ევროპული თასია. საქართველოს ნაკრების მძიმე ფორვარდი გიორგი შერმადინი პირველი ქართველი კალათბურთელი გახდა, რომელმაც ფიბას საკონტინენტთა შორისო თასი ასწია. დაჯილდოების ცერემონიაზე, რომელიც ესპანეთში, კანარის კუნძულებზე, ტენერიფეს სანტიაგო მარტინის არენაზე გაიმართა, შერმადინი პატარა ნიკოლოსთან ერთად და საქართველოს ეროვნული დროშით წასდგა. საკონტინენტთა შორისო თასის ოთხთა ფინალში ტენერიფეს იბერო სტარმა, რომლის ღირსებასაც ქართველი იცავს, ჯერ NBA-ს განვითარების ლიგის ჩემპიონს რიო გრანდეს ძლია. გადამწყვეტ მატჩში კი ტურნირის ფავორიტი ევროპის ჩემპიონთა ლიგის მოქმედი ჩემპიონი იტალიური ვირტუს ბოლონია 80-72 დაამარცხა. 216 სანტიმეტრის სიმაღლის ქართველმა ცენტრმა ესპანურ გუნდს ფინალში 18 ქულა მოუტანა. 30 წლის შერმადინისთვის, რომელიც თბილისის მაქავის აღზრდილია, ეს მესამე ევროპული ტიტულია. 20 წლის ასაკში 2009 წელს გიორგი მართენის პანათინაიკოსთან ერთად უპრესტიჟულესი ევროლიგა მოიგო. 2013 წელს კი მეორედ ევროლიგის გამარჯვებული უკვე პირეუსის ოლიმპიაკოსთან ერთად გახდა. ინდივიდუალურად ევროტურნირის შერმადინის გარდა კიდევ ორ ქართულ კალათბურთელს აქვს მოგებული. 2004 წელს მანუჩარ მარკოიშვილმა გერმანულ მიტელ დოიჩერთან ერთად ფიბა ევროპის თასი ასწია. 2010 წელს კი ესპანურ ვალენსიასთან ერთად თორნიკე შენგელიამ ევროთასი მოიგო. გუნდურად კი 1972 წელს თბილისის დინამოს ლეგენდარული კლუბი ევროპის ჩემპიონთა თასის გამარჯვებული გახდა, როცა შენევაში 29 ივნისს მადრიდის რეალი 90-83 დაამარცხა.